ვანო, მერაბიშვილი ისევ შეებრძოლება უმუშევრობას, როგორც ებრძოდა კორუფციას და კრიმინალს. ამ განცხადებას ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი თავად აკეთებს და უმუშევრების აღწერას იწყებს. ახალი პრემიერის სოციალური პრიორიტეტები და სამოქმედო გეგმა, პირველი დაპირებები არჩევნების წინ. 3 მილიარდი 4 წლის მანძილზე ჯანდაცვისთვის და ასევე 4 წელზე გაწერილი 1000 ლარიანი ვაუჩერი თითოეულ მოქალაქეებს. ჯერჯერობით ცნობილია ახალი კაბინეტის მხოლოდ ერთი წევრი, დასაქმების სახელმწიფო მინისტრი. პატა ტრაპაიძე დღემდე გზების, გვირაბების და ხიდების აგებით იყო დაკავებული. სწორედ მისი კომპანიის აშენებულია ქუთაისის პარლამენტის ის ფლიგელი, რომელიც რამდენიმე კვირის წინ ჩამოინგრა და ანაკლიის ხიდი, რომელიც ქარმა წაიღო. მე ვდეპირობას. ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი პრემიერ-მინისტრობას უმუშევრობას სამბრძოლით იწყებს. დასაქმების სამინისტროს ქმნის და მომავალი 4 წლის გეგმაზე საუბრობს. მე მინდა წარმოგიდგინოთ დასაქმების მინისტრის კანდიდატი ბატონი პაატა ტაპაიძე. ბატონი პაატა პოლიტიკო არასოდეს პოლიტიკაში არ ყოფილა ჩართული. მას აქვს ძალიან დიდი გამოცდილება ამ დასაქმების დარგში. საპარლამენტო უმრავლესობაში დარწმუნებულები არიან, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში ეფექტიანი მუშაობა დასაქმების სფეროში წარმატების პირდაპირ პროპორციულია. ვანო მერაბიშვილს აქვს ძალიან დიდი გამოცდილება სამთავრობო სტრუქტურებში და განსაკუთრებით შინაგან საქმეთა სამინისტროში ძალიან ეფექტურად მუშაობის, ამიტომ ყველას აქვს იმედი, რომ ასევე გაგრძელდება შედეგიანი მუშაობა დასაქმების თვალსაზრისით. ეკონომისტი დემურ გიორხელიძე უმუშევრობის პრობლემის გადასაჭრელად ხელისუფლების ნაბიჯებს ძლიერი მეტოქის გამოჩენით ხსნის და ფიქრობს, რომ ხმამაღალი განცხადებების გარდა ჯერ რეალური არაფერი ჩანს. ეჭერობით საუბარი რაიმე სერიოზულ ეკონომიკურ პროგრამაზე არ არის. ეს არის დეკლარირებული და გაცხადებული მთავარი ესეთი პრობლემური რამეები. ეკონომიკის ექსპერტი პაატა შეშელიძე ახალი პრემიერისგან ეკონომიკაში აქცენტის ცვლილებას, ბიზნესის სახელმწიფოსგან გათავისუფლებას და საშემოსავლო გადასახადის შემცირებას ელოდა. არსებული ცვლილებები კი მისი აზრით მდგომარეობას გააუარესებს. სახელმწიფოს როლის გაძლიერება ეკონომიკაში, სახელმწიფოს მიერ ახალი სამუშაო ადგილების შექმნა, ეს ის რეტორიკაა, რომელიც სინამდვილეში დაპირებულ საპირისპირო შედეგებს მოგვიტანს. ექსპერტი ფიქრობს, რომ ვიდრე დანაპირები რეალობად იქცება, რეალობა კი გარკვეულ შედეგებს მოიტანს. კომპანია კავკასუს როუდ პროექტის დირექტორ პაატა ტრაპაიძეს იმის დამტკიცებამ მოუწევს, რომ მისი საქმიანობა უფრო საიმედო იქნება, ვიდრე მისივე კომპანიის მიერ აშენებული ანაკლიის წყალწაღებული ხიდი და ქუთაისის პარლამენტი.